კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა კი სიმონეთში მოინახულა ნიკოლოზ რურუამ დავით კლდიაშვილის სახლ-მუზეუმი დაათვალიერა და მუზეუმის თანამშრომლებს გაესაუბრა. მისი თქმით, უახლოეს მომავალში მუზეუმს სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდება, თანამშრომლებს კი ხელფასები გაეზრდებათ. დავით კლდიაშვილის სახლ-მუზეუმი კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადავა. შეხვედრისას ასევე დაიგეგმა 2012 წლის სექტემბერში კლდიაშვილის 150 წლის იუბილის აღნიშვნა. მუზეუმში მუშაობს ადამიანები, ვისაც ჯერჯერობით ძალიან დაბალი ანაზღაურება აქვთ, ფიქრობთ მათი ხელფასების გაზრდას, იმიტომ რომ ეს ადგილი გვინდა გავხადოთ ესეთ ვიზიტურების წერტილი ჩვენი სკოლის მოწაფეებისთვის. დავით კლდიაშვილი მოგესმებათ, კლასიკოსია, ვისაც ვასწავლით სკოლის პროგრამაში სავალდებულოში. ამიტომ აქ მე მინდა რომ ბევრმა, ძალიან ბევრმა სკოლამ სისტემატურად ატაროს თავისი ბავშვები.